მშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. დღეს პარასკევია, მოგეხსენება და ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დღეს ძალიან ბევრი სტუმარი გვეყოლება, ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება და რასთორია ბევრი ახალი სიმღერა დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე, ასე რომ ერთგულად გვისმინეთ და ჩვენთან ერთად გაატარეთ უახლოესი საათები. მსურს წარმოგიდგინოთ, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, ანუ შეგიძლიათ გვიყუროთ და ასევე გვისმინოთ. ესეთი კარგი ამბებია მოკლედ ჩვენსკენ. და აქვე მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგის პირველი სტუმარი, მომღერალი, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ, გოჩა ჭაბუკაიძე, რომელიც გვესტუმრა, რომელიც უკვე იმყოფება არ დაიდარდო სტუდიაში. მოდით მივესალმოთ ჩვენს სტუმარს. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით თქვენც, ასევე დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და მოდით გითხარით, როგორ ხართ, რა ხდება თქვენსკენ, კარგი საინტერესო. მე როგორც ვიცი, ახალი სიმღერით გვესტუმრეთ, რომელიც დღეს დაპრემიერდება. კი, დღეს მე ახალ სიმღერას წარმოვუდგენ, ჩემ საყვარელ მსმენელს და ერთგულ გულშემატკივარს. დიახ. ეს სიმღერა გახლავთ საქართველოზე. დიახ. საქართველოსი უფრო სწორად ღალატის თემაზე. ანუ პატრიოტული სიმღერა, დიახ. კიმნეული თემა არის დღეს ნამდვილად ეს და ტექსტის ავტორი გახლავთ პატონი ალექსანდრე ლაზი. დიახ. არაჩვეულებრივი პიროვნება, თვითონ პოეტი, ერთგული მრევლი, მართლმადიდებელი ეკლესიის და ბრწყინვალე ადამიანი. და აი ტექსტიდან გამომდინარე, თვითონ მსმენელი მიხვდება, როგორი პიროვნების ლექსზე მიწევს დღეს მე სიმღერის შესრულება. ანუ ესე იგი, აქტიურად მაინც ვაგრძელებთ მოღვაწეობას მე როგორც მივხვდი, იმიტომ რომ იწერება სიმღერები, ძირითადად ის სიმღერები, რომლითაც თქვენ ჩვენ გვესტუმრეთ, რამოდენიმეჯერ არის მაინც ისევ და ისევ პატრიოტულ თემაზე. კი. ის ალბათ რაც გაწუხებთ. კი ბატონო, აუცილებლად მაწუხებს და მткиვა დღევანდელი მდგომარეობა და მინდა რომ ჩემებურად გამოვეხმაურო ხოლმე ყველაფერს. დიახ. გასაგებია. კარგით, აქვე ესე იგი ჩვენ ვხედავთ გიტარას, ვინც ახლა გვიყურებს, შესაბამისად ჩვენ მოვისმენთ ცოცხალ შესრულებას. რომელ სიმღერას წარმოგვიდგენთ ლაივში და როგორ ისტორია აქვს ამ სიმღერას და ეძღვნება თუ არა ვინმეს? დიახ, ეს სიმღერა ნამდვილად ეძღვნება ჩვენ ახლა ხანს გარდაგვეცვალა მეგობარი, ძალიან კარგი მომღერალი, ძალიან კარგი პიროვნება, რომ შეიძლება ითქვას ერისა მაყოშვილი, გოჩა მარგველაშვილი და იმის ხსოვნას მინდა რომ მიუძღვნა ეს სიმღერა. და სიმღერა ვის ეკუთვნის, ანუ მუსიკა, ტექსტი? სიმართლე გითხრათ, მხოლოდ შემსრულებელი ვიცი. დიახ. ბატონი თემურციკლაურია სრულობდა თავის დროზე ამ სიმღერას. რადგან მეგობრებზია, მინდა რომ მეგობარს უმღერო, მეგობრის ხსოვნას მიუძღვნა ეს სიმღერა. სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, რომლითაც გვესტუმრეთ, რომელიც ექსკლუზივის სახით დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? როგორ გითხრათ, მე დღეს აქტიურად ასე ვთქვათ, წერ სიმღერებს კარგი ქართველი პოეტების ლექსებზე და ალბომის მასალა ფაქტიურად მზად არის. და ვემზადები პირველი ალბომის გამოსაშვებად. ანუ მაემზადები რიგით პირველი ალბომისთვის და რამდენი სიმღერა იქნება ალბომში? ნუ ფიქრობ, რომ 10 სიმღერა საკმარისია. გამოვარჩევა მათ სიმღერას ჩემი ნაწარმოებებიდან. და დღევანდელ სიმღერის სახელწოდება კი გახლავთ: მამული დაგვჭა ფეხზე საკომი. ეს გახო პატრიოტული სიმღერა, რომელიც დღეს ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდება და ეს სიმღერა თავისთავად იქნება ალბომში. თავისთავად. 10 სიმღერა. 10 სიმღერიდან უკვე რამდენი არის მზად? ანუ როდისთვის გეგმავთ ამ ალბომის გამოშვებას? აი სავარაუდოდ როდის მოხდება ეს ყველაფერი? სიმღერები ფაქტიურად მზად არის, მხოლოდ და მხოლოდ დარჩენილია რომ გამოჩდეს ვინმე, ვინც დააფინანსებს ამ ყველაფერს და ის რომ მოხდეს, ანუ აუდიო ვერსიები რომ არსებობდეს ამ სიმღერებს, რომ შემდეგ ალბომის სახით გამოვიდეს, ხომ ასე ახლა? კი, იმიტომ რომ ბევრმა მთხოვა ძალიან, რომ როდის იქნება თქვენი ალბომი, როდის იქნება და აი, რა ვიცი. იქნება მალე. თუ ალბათ თუ გამოჩდება. სპონსორს ველოდები. თუ ინებებს ღმერთი და გამოჩდება ვინმე, ვინც დაასპონსორებს ამ ყველაფერს, ალბათ ალბომი უკვე გამოვა და იხილავს. კი ბატონო, და კიდევ ერთი შეკითხვა, სანამ სიმღერას მოვისმენდეთ და დაგემშვიდობებოდეთ, მაშინ როცა თქვენ პროექტში იღებდით მონაწილეობა, საკუთ ბევრი კორპორატიულები იყო, ბევრი შემოთავაზებები იყო, ანუ კონცერტებს გულისხმობდა, ღონისძიებებს. ამ ეტაპზე როგორ ხდება? თქვენ რამდენად ხართ განებივრებული, ასე ვთქვათ, იგივე კონცერტ ტებით იგივე რაღაც გარკვეული კორპორატიულები? ჩვეულებრივი რეჟიმით მონაწილეობას ვღებულობ, როგორც კონცერტებზე, ზოგი საქველმოქმედოა, ზოგი ისე არის აგრეთვე პოეზიის საღამოები, მწერალთა პოეზიის საღამოებზე ხშირად მიწევს ხოლმე მწერალთა სახლში
გამოსვლა და აქედან მადლობა სუხტი ყველას ამ მოწვევის და დაფასებისთვის. ისინი ჩემი ნამდვილი და ერთგული მეგობრები არიან და აი რაღაცნაირად ვცდილობ, რომ ის ნაბიჯი, რომელიც გადავდგი, უკან აღარ დავეხიო. მართალია დიდი ბრძოლები, დიდი წინააღმდეგობები იწყება ამ ყველაფრის შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ საქმეში ბრძოლა მოუტანს ადამიანს წარმატებას და ხალხს სიხარულს, რომელსაც შენ უყვარხარ.